Am წუთებში ბავშვთა უფლებების კოდექსის პრეზენტაცია იწყება, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე გახსნის. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ სწორედ საკანონმდებლო ორგანოს. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, პატრიცემულო ელჩებო, ქალბატონო კომიტეტის თავმჯდომარებ, მოგესალმებით კოლეგებს პარლამენტის წევრებს. ჩემთვის დიდი პატივია დღეს განვაგრძოთ ჩვენი სამუშაო პროცესი, როგორც იცით, საზოგადოებას ჩვენ მცირე ხნის წინ წარუდგინეთ 10 მთავარი სამუშაო საკითხი, 10 გამოწვევა, რომელსაც პარლამენტმა უნდა უპასუხოს საშემოდგომო სესიაზე. ერთ-ერთი ამ 10-დან იყო ბავშვის უფლებები, რომელიც მიგვაჩნია ჩვენ პრიორიტეტულად და მიგვაჩნია, რომ ამ მიმართულებით პარლამენტს შეუძლია შექმნას უფრო უკეთესი საკანონმდებლო ჩარჩო, შეუძლია მიაღწიოს უფრო მეტ შედეგებს. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა გასწია მნიშვნელოვანი სამუშაო და ჩვენ მივიღეთ ბავშვის უფლებათა კოდექსი, რომელიც არის ნამდვილად წყალგამყოფი და მიღწევა საკანონმდებლო საქმიანობის თვალსაზრისით. ეს კოდექსი ქმნის თვისობრივად ახალ გარანტიებს ბავშვის კეთილდღეობის, ბავშვის ძალადობისგან დაცვის, ბავშვის სიღარიბიდან დაცვის და მისი საუკეთესო ინტერესების დაცვისათვის. სწორედ ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს სიახლეები განვიხილოთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად და სწორედ თქვენთან ერთად ვიმუშაოთ მის პრაქტიკულ განხორციელებაზე. მე მივესალმები კომიტეტის თავმჯდომარის და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ინიციატივას, რომ უკვე რეგიონებში ჩვენს მოქალაქეებთან მოხდეს უშუალოდ განხილვა, თუ რა სიახლეები შემოაქვს ამ კოდექსს და თუ რა არის ის პრაქტიკული ინსტრუმენტები, პროგრამები, რომელიც შეიძლება თვითმმართველობებმა დანერგონ ამ კანონმდებლობასთან შესაბამისობაში და რითაც ჩვენ შეგვიძლია, რომ ჩვენი შვილების, მომავალი თაობის, ბავშვების ცხოვრება, მათი განვითარების პროცესი გავაუმჯობესოთ და გავხადოთ კიდევ უფრო საიმედო და წარმატებული. რა თქმა უნდა, თუ როგორ გარემოში იზრდებიან ბავშვები, თუ როგორ განათლებას იღებენ ისინი, თუ როგორ ვეხმარებით ჩვენ მათ განვითარებაში და როგორ ვიცავთ ბავშვებს სიღარიბისგან, ძალადობისგან, დისკრიმინაციისგან, ეს მნიშვნელოვანწილად განაპირობებს, თუ როგორი მოქალაქეები იქნებიან ისინი მომავალში, თუ როგორ სახელმწიფოს და როგორ საზოგადოებას ააშენებენ და შექმნიან ისინი მომავალში. ამიტომ ეს საქმე არის გასაკეთებელი დღეს და ჩვენ დღესვე ვაკეთებთ ამ საქმეს. ეს არის კომიტეტის ძალიან კარგი ინიციატივა, მე მინდა ქალბატონ სოფოკილაძეს გადაუხადო მადლობა და ასევე განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო გაერთიანებული ერების ორგანიზაციას, UNICEF-ს, ბატონ ხალილს, ევროკავშირის ელჩს, ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომელიც არის ჩვენი ნომერ პირველი სტრატეგიული პარტნიორი და ამერიკის საელჩოს, რა თქმა უნდა, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ რეფორმებში. უფრო უსაფრთხო გარემო, უფრო მეტი კეთილდღეობა, უფრო უკეთესი განათლება და უფრო მეტი პასუხისმგებლობის გაზიარება ყველა მონაწილეს შორის. ეს არის ის მიდგომები, რასაც ჩვენ ვხედავთ ამ პროცესში და რასაც ეფუძნება ჩვენი მომდევნო სამუშაო. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, პარლამენტი აგრძელებს ამ 10 მთავარ საკითხზე, 10 გამოწვევაზე მუშაობას და ჩვენ საშემოდგომო სესიის ფარგლებში პერიოდულად გაგაცნობთ იმ შედეგებს და ღონისძიებებს, რომელსაც ამ გამოწვევების საპასუხოდ პარლამენტი გააკეთებს. დიდი მადლობა, კარგი დღეს გისურვებთ და წარმატებულ გაგრძელებას უსურვებ ამ ინიციატივას. ქალბატონ სოფოს თხოვ, რომ მომწამდეს. მოგესალმებით. მადლობა ბატონო არჩილ, ასეთი მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის. მე-9 მოწვევის პარლამენტმა მიიღო ბავშვის უფლებათა კოდექსი და ეს დოკუმენტი
უზრუნველყოფს ჩვენი ბავშვების კეთილდღეობას. მათ დაცვას სიღარიბისგან, მათ დაცვას ძალადობისგან, მათთვის ხარისხიანი განათლების და განვითარების შესაბამისი პირობების უზრუნველყოფას. ჩვენ გვჭირდება ბავშვები, რომელთაც იციან საკუთარი უფლებები და იმავდროულად გაცნობიერებული აქვთ პასუხისმგებლობა საკუთარი ოჯახის, საზოგადოების და საკუთარი ქვეყნის წინაშე. ჩვენ ვიწყებთ ფართომასშტაბიან კამპანიას საქართველოს რეგიონებში და ჩვენ გვინდა მივიდეთ მუნიციპალიტეტებში და ამ ადამიანებს ვკითხოთ, რაში უნდათ მათ დახარჯონ ბიუჯეტის და დონორული დახმარების თანხები. ადამიანებმა ადგილზე უნდა მიიღონ ის გადაწყვეტილება, რასაც ქვია პროგრამები საკუთარი ბავშვების უკეთესი მომავლისთვის, საკუთარი ბავშვების დაცვისთვის. მე წარმოგიდგენთ 10 პროგრამას, რომელიც შემუშავებული იქნა სწორედ ბავშვის უფლებათა კოდექსის ფარგლებში და ნიშნულოვანი არის, რომ სწორედ ამათი პროგრამიდან არჩიონ ადამიანებმა, მოქალაქეებმა ადგილზე, რომელი არის მათთვის ყველაზე შესაბამისი, რომელი უზრუნველყოფს მათი შვილების ყველაზე უკეთეს და საუკეთესო დაცვას. პირველი პროგრამა ეს გახლავთ ბავშვის და ოჯახის მხარდაჭერის პროგრამა. პროგრამა მოიცავს ფინანსურ მხარდაჭერას კრიზისულ სიტუაციებში ოჯახებისთვის, მშობლებისთვის დასაქმებისა და გადამზადების შესაძლებლობების შეთავაზებას დასაქმების მიზნით, ბავშვების მხარდაჭერას გაცდენილი სასწავლო პროგრამების დაძლევის მიზნით შესაბამის სკოლასთან კოორდინაციით, რა თქმა უნდა. ბავშვის ჩართვა სხვადასხვა საგანმანათლებლო და შემეცნებით პროგრამებში და ასევე ბავშვთა ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის კურსებს. მომდევნო პროგრამა ეს არის მშობლების კონსულტირების პროგრამა. ის მოიცავს მშობლების კონსულტირებას ფეხმძიმობის პერიოდში და ბავშვის დაბადების პირველ წელს, ოჯახური თანაცხოვრების, ბავშვის ჯანმრთელობის და კვების საკითხებზე. ასევე ფსიქოლოგის მომსახურებას კონფლიქტების მოგვარების უნარჩვევების განსავითარებლად, როგორც მეუღლეებს შორის, ასევე ბავშვებთან მიმართებით. მშობლების კონსულტირებას ოჯახში ძალადობის საკითხებზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი დღესდღეობით ჩვენი საზოგადოებისთვის, ასევე აზარტულ თამაშებზე და ნარკოდამოკიდებულებათა სარეაბილიტაციო კურსებს, რა თქმა უნდა, შემდგომი დასაქმების ხელშეწყობით. მომდევნო ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა ეს არის ძალადობისგან ბავშვების დაცვის პროგრამა. ეს პროგრამა მოიცავს ძალადობის პრევენციის, მოძალადეთა ძალადობრივი დამოკიდებულების შეცვლის და ძალადობრივი ქცევის მიზეზების აღმოფხვისაკენ მიმართულ სამედიცინო და ფსიქოსოციალური თერაპიისა და კონსულტაციის კურსებს. ასევე განსაზღვრული არის ბავშვის ჯანმრთელობის დაცვის პროგრამა. ის მოიცავს ბავშვის განვითარებაზე ორიენტირებულ პრევენციულ, საკონსულტაციო, გადაუდებებელი ამბულატორიული მომსახურების და იმუნიზაციის ღონისძიებებს. სოციალური საფრთხის წინაშე მყოფ ბავშვთა ჯანმრთელობის დაცვის ინსტრუმენტებს. დანაშაულის შედეგად დაზარალებულ მსხვერპლ და მოწმე ბავშვთა ჯანდაცვის ღონისძიებებს. რა თქმა უნდა, ერთ-ერთ მთავარ აქცენტს ჩვენ ვაკეთებთ ბავშვის განათლების მხარდაჭერის პროგრამაზე. ის მოიცავს ბავშვის განათლების მხარდამჭერ ფორმალურ და არაფორმალური განათლების კურსებს და სემინარებს. ამ პროგრამის მიზანი არის მშობლიური ენის, მშობლიური ქვეყნის ტრადიციული კულტურული ღირებულებების და იმავდროულად განსხვავებული კულტურის და ცივილიზაციების პატივისცემის გრძნობის განვითარებას. ბუნებრივი გარემოს და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის პასუხისმგებლობის და პატივისცემის განვითარებას, ბავშვის პიროვნების, მისი ნიჭის, კრიტიკული აზროვნებისა და შესაძლებლობების სრულფასოვან განვითარებას, ადამიანის უფლებების და ფუნდამენტური თავისუფლებების პატივისცემის, არაძალადობრივი კომუნიკაციის უნარების განვითარებას. მომდევნო პროგრამა ეს არის ბავშვის სოციალური აქტივობის პროგრამა. ის მოიცავს სპორტული და გასართობი ხასიათის ღონისძიებების ხელშემწყობ მიმართულებებს,
სასკოლო ან შრომით ვალდებულებებთან და ოჯახურ გარემოსთან დაკავშირებულ ღონისძიებებს, საერთაშორისო ახალგაზრდულ პროგრამებს, ბავშვთა დასვენების პროგრამებს, ბავშვთა საკონსულტაციო პროგრამებს, კულტურულ და სახელოვნებო პროგრამებს, წინაპროფესიული უნარების განმავითარებელ პროგრამებს. ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის ბავშვის მოხალისეობის პროგრამა. ის მოიცავს ბავშვის მიერ ნებაყოფლობით და უანგარო საზოგადოებრივად სასარგებლო საქმიანობის განხორციელებას. მისი მიზანი არის ბავშვის მიერ გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღების უნარის, სოლიდარობის და საზოგადოების წინაშე პასუხისმგებლობის გრძნობის ჩამოყალიბებას. სოციალურ მიმართულებაში ასევე მნიშვნელოვანი არის დედათა და ბავშვთა თავშესაფარი. ის მოიცავს თავშესაფარში ყოფნის პერიოდში კვებით უზრუნველყოფას. მოიცავს ბენეფიციარების ტანსაცმლით და პირადი ჰიგიენისათვის აუცილებელი ნივთებით უზრუნველყოფას. ბენეფიციარების პროფესიული და არაფორმალური განათლების ხელშეწყობას. საჭიროების შემთხვევაში ამბულატორიული და სტაციონარული სამედიცინო მომსახურების ორგანიზებას. მშობლების და ბავშვების ფსიქოლოგის მომსახურებით უზრუნველყოფას. ოჯახის მხარდაჭერის დღის ცენტრი. პროგრამა დღის ცენტრში ყოფნის პერიოდში მოიცავს ბავშვის კვებით უზრუნველყოფას, ბავშვის პირადი უნარჩვევების ჩამოყალიბების ხელშეწყობას, აკადემიური საჭიროებების გამოვლენას და მათ დაკმაყოფილებაზე ზრუნვას, კულტურულ და სპორტულ გამაჯანსაღებელ ღონისძიებებში ჩართვის უზრუნველყოფას. საჭიროების შემთხვევაში ამბულატორიული სამედიცინო და ფსიქოლოგიური მომსახურების ორგანიზებას. და ბოლო პროგრამა ეს არის სპორტული აქტივობების პროგრამა, რომლის მიზანი არის ბავშვთა სპორტულ გამაჯანსაღებელ ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება, რა თქმა უნდა, ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვის მიზნით. ეს იყო ის პროგრამები, რომლითაც ჩვენ მივალთ მუნიციპალიტეტებში და ბავშვის უფლებათა კოდექსში, როგორც მოგეხსენებათ, ძალაში შედის 2020 წლის 1 ივნისს სიმბოლურ დღეს, ბავშვთა დაცვის დღეს და ჩვენ გვაქვს დაახლოებით 9 თვე. ეს 9 თვე არის ძალიან ძიმე, მაგრამ იმავდროულად ძალიან სასიამოვნო შრომის პერიოდი, რაც ჩვენ ერთად აღმასრულებელმა ხელისუფლებამ, პარლამენტმა, ადგილობრივმა მუნიციპალიტეტებმა ერთად უნდა გავწიოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერით და მე მოვუწოდებ მუნიციპალიტეტის თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ მშობელს, რომ ჩაერთონ იმ საქმეში, რასაც ქვია მათი და სხვისი შვილების კეთილდღეობა, ჩვენი ქვეყნის მომავლის უზრუნველყოფა. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველა იმ ადამიანს გადაუხადო, ვინც მონაწილეობა მიიღო კოდექსის შემუშავებაში და რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის ჩვენს პარტნიორებს, პირველ რიგში ბატონ ღასან ხალილს, რომელსაც შემიძლია თამამად თქვა, რომ ლომის წვლილი აქვს შეტანილი კოდექსის დამუშავებაში, მის მიღებაში და იმ ფორმით წარმოდგენაში, რომელი ფორმითაც ის დღეს არის წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, ბატონ კარლ ჰარცელს, რომელსაც ასევე უდიდესი წვლილი მიუძღვის პირადად ამ კოდექსის მხარდაჭერაში და იმ ფორმით მიღებაში, რომელიც ის დღეს ჩვენ წარმოვადგინეთ, სხვადასხვა ევროპული ქვეყნების, ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებს, ბატონი შვედეთის ელჩიც აქ იმყოფება და ჩვენთვის ბუნებრივია დიდი პატივი არის, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს, რომელიც არის ჩვენი ძალიან მტკიცე პარტნიორი, არ მინდა ვინმე გამორჩეს, ამიტომ ყველას ძალიან დიდ მადლობას გეტყვით და ეხლა ბატონ ღასან ხალის მინდა სიტყვა გადავცე. გთხოვთ ბატონო ღასან.